საქართველოს პატრიოტთა ალიანსის უნდობლობა არჩევნების შედეგებს პარტია ნაციონალური მოძრაობის მიერ არჩევნებში მიღებულ ხმებს ეჭქვეშ აყენებს და შესაბამის უწყებებს გამოძიების დაწყებას თხოვს. როგორც პატრიოტთა ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი აცხადებს, 25 ნოემბრისა და 2 დეკემბრის აქციებმა ნათლა დაჩვენა, ვინ არის ქვეყნის მთავარი ოპოზიციური ძალა. ემზარ კვიციანი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების თემაზეც საუბრობს. მისი თქმით, მოთხოვნა ლეგიტიმური მაშინ იქნება, თუ მას 25 ნოემბერს თავისუფლების მოედანზე შეკრებილი 100,000-ზე მეტი ადამიანი დააყენებს. ხალხი ბრძენია, ამიტომ ხალხის არჩევანი უნდა იყოს ხალხის არჩევანი და არ უნდა ყალბდებოდეს ეს მაგი და ამაზე დიდი ფერისტობა გინდა, თაღლითობა გინდა, გინდა ღალატი არ არსებობს, რომ არჩევნებს გაუყალბებ ხალხს. ამიტომ ეს არის გამოსაძიებელი აუცილებლად. ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს თუ მოითხოვს ის 100,000 კაცი, რომელიც გამოსული იყო ქუჩაში, მაშინ რა თქმა უნდა აუცილებელი შესაძლებელია. მაგრამ ის 2000 თუ 3000 კაცი, რომელიც რო გამოიყონეს ნაციონალებმა, იმ 2000 კაცის ჭკუაზე ვერ ივლის საქართველო. და მით უმეტეს იმ მარგინალებზე, რომლებმაც რო 9 წელიწადის სისხლში აცურავს ჩვენი ქვეყანა. ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების აუცილებლობას ვერ ხედავს რამაზ საყვარელიძე. ანალიტიკოსს მიაჩნია, რომ ოპოზიცია არასწორი მიმართულებით წავიდა და ეს ნათლად 2 დეკემბრის აქციაზეც გამოჩნდა. პოლიტოლოგისთვის ლოგიკურია პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნა. როგორც საყვარელიძე განმარტავს, ხელისუფლებაში ბევრი ოცნების ტყავში გადაცმული ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერია, რაც გავლენას არჩევნების შედეგებზეც ახდენს. მისივე თქმით, ასეთი კატეგორიის ადამიანებისთვის დღევანდელი მოცემულობა მისაღებია, რადგან პატრიოტთა ალიანსის ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პოლიტიკა მათი მიმართულებით აუცილებლად შეიცვლება. არ არის ადეკვატური ნაციონალური მოძრაობის მოქმედება. ისინი ემოციით, კარნახით მოქმედებენ და არა იმით, რა არის მათთვის სასარგებლო და უსარგებლო. ასევე უსარგებლოა ის მოთხოვნა, რომელიც წამოაყენეს. დაბჯდეთ და გამოიყვანოთ პოლიტიკური კრიზისიდან ქვეყანა. ქვეყანას პოლიტიკური კრიზისი არ აქვს. ოცნების წყავ გადაცმულებს, რა თქმა უნდა, ატყობთ, რომ ისე ისე დარჩეს, როგორც იყო. ამიტომ ისინი ყოველმხრივ ეცდებიან, რომ ცვლილებები არ მოხდეს ოცნებაში. თუ კი მათ გაყინეს ოცნება, მაშინ ხელისუფლებასთან მოახლოვდება უკვე პატრიოტთა ალიანსი, რომელსაც სხვა პოლიტიკა იქნება მათ მიმართ, ვიდრე ოცნებას ჰქონდა. მოთხოვნა, რომელსაც ლეგიტიმურობა არ გააჩნია, ასე აფასებენ საკანონმდებლო ორგანოში გაერთიანებული ოპოზიციის მიერ ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების მოთხოვნას. როგორც უმრავლესობის წევრები აღნიშნავენ, მოქალაქეების არჩევანი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები არ არის და საზოგადოება იდეას მხარს არ უჭერს. ასეთი მოთხოვნა არანაირ ლოგიკურ ჩარჩოში არ ჯდება იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ 1,200,000-მდე საქართველოს მოქალაქემ გამოხატა საკუთარი პოზიცია თავისუფლად, შეუფერხებლად და მხარი დაუჭირა ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას საქართველოს პრეზიდენტად ასარჩევად. საზოგადოებამ 28 ნოემბერს დააფიქსირა თავისი აზრი, თავისი არ იყო ისეთი შედეგები, რომელსაც ვისურვებით, რომ ყოფილიყო და საზოგადოებამ ჩვენ კიდე ერთი შანსი და პერიოდი იმისთვის, რომ მაქსიმალურად ვაკეთოთ საქმე. ეს არის საზოგადოების ქართული ოცნება, იყოს უფრო აქტიური, აკეთოს უფრო მეტი საქმე და ის იკეთე, რასაც ზოგადად ხელისუფლება უნდა აკეთებდეს თავის ქვეყნის და მოსახლეობისთვის, ეს იკეთე მიიტანოს თითოეულ ოჯახამდე. ეს არის საზოგადოების მოთხოვნა და ყველაფერი დანარჩენი არის ნაციონალური მოძრაობის ვიწრო სუბიექტი. შეხედულება და ვიწრო სუბიექტური ინტერესი, რომელსაც ქართულმა საზოგადოებამ ნამდვილად არ გაუგორა კოჭი და იმიტომ მივიღეთ ის შედეგი, რომელიც მივიღეთ. არ არის დასაბუთებული და საფუძვლიანი არ 100,000 შეცერთი 760,000 ხმა იყო საპრეზიდენტო არჩევნების კანდიდატისთვის მიცემული და არა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების. დაგმაყოფილდება თუ არა საქართველოს პატრიოტთა ალიანსის მოთხოვნა და დაიწყება თუ არა გამოძიება, ჯერჯერობით უცნობია. ხელისუფლება აქცენტებს ჯერ მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის არალეგიტიმურ მოთხოვნებს იაკეთებს.